მოკლეს სამეფო მეგობრებო, მე ვარ და დაგივნეთ ახალ და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Minecraft-ს, კიდევ დავხურავ და სტუმრად ვატუყვავს. გამარჯობათ. იმედია მოგეტონებათ ეს ვიდეო და დალაიქეთ. მანამდე. ხო, ეხლა ჩემ იმ შექმნილ აკაუნტზე გადავალ. მიდი. ხო და მანდაც უფასო ნივთები იქნება რა. ეთერში უტან უფასო ნივთები შექმნა. ფუი. ეთერში. აი, ცოტა სასაცილო ტვინი მაქვს და იმიტომ. ცოტა ხო სასაცილო ვარ ცოტა? არა, სასაცილო კი არა, ითი ვნახა. რა? ნუ გეიმინგ ოთახი. ცოტა სასაცილო ვარ. ფუი. ჩემი. დელზე შევიდა. დელზე კი არა, ხაჭაპურში შევედი. ხაჭაპურში შეძვერი, მე ლარჯი მინდა. აუ, გაიოზი. კი ხო. აუ, ღამურები რამდენი არის? არა, ღამურები შემოიჯირა, მე გაგაფრეს. გამაფრეს კი არა. ისე გაგაფრეს, რომ ტვინი გადმოგივარდება. ტვინი კი არა, თავი. თავიც. ტვინი გაყვება თავს. ფუი! სად ჩამოვარდი? სად გამოფარფლში? ეს რა არის? რკინები აიღე, რკინები კი არა, ქვები აიღე, ჭირდება. რაც მინდა ქვები. რაც გინდა და სახლი რო აშენო. სახლი კი არა, და პროცესორი. რა, არ გინდა სახლი? არ მინდა ბრატ. მე მაგარი ვარ. ბიჭო, რაღაცას უყურებ ჰერობრაინმა და იცი ჰერობრაინი და სტივ ჰერობრაინად გადაიქცა და სტივის თერებით იყო და სტივმა ჰერობრაინი დაამარცხა. სტივმა დაამარცხა ჰერობრაინი. არ გჯერა? სტივმა რო ჰერობრაინი დაამარცხა? ჯერა. ეს შენ გავუთხაროთ ამ ყოფნის ადგილი. არა, ის მოტეხი. ის მოტეხი. რა მოტეხო? აი, აქ. აი, ეს კი არა, აი ეს მოტეხე, ეს ქვა როა სადღაც. ქვა რო იდო? აი, აქ. ეს მოტეხე. ჩაბა როგორ აიზო ეფენდერი? კი. ოღონდ არა. ბიჭო, შუქი ხო გჭირდება, იქნება არასწორად ჩაალაგო და არ იცი. შუქი დაამთვე. თორჩი გინდა? აუ, როდესაც მაღმართ შეხმედი. ფუი! დებილი ვარ. კაი, ამას გადმოვიყვან, გავცლი ადგილებს რა. აქ ამით მიჩეული ხელი და მაგი. ჯერ 2 წუთი ავიღებ და უკვე ენდერ დრაკონთან. არა, არასწორად არასწორად ჩადე. ოთო. არასწორად ჩადე. არა ბიჭო, სწორად დავალაგე ესენი და მაგიდო. ეს რო გატეხო? თითქოს უსწორდება. არასწორად გილაგია. არა, უგრო თავიდან რო კერი ზო აღარ იზავს. ამ დებილი ვარ. ფამილია. ხო, გასაგებია, ხო. აუ, კიდევ კაი ხელი. ერთი შეხედვით ეგრეა, თუ შეხედავ. კიდევ კაი ხელი მიჩეული მაქვს რა. კიდევ კაი გაცვალე. კაი, ჯერ არ მინდა წასვლა. და რატო აღარ გიშვებს? კაი, უბრალოდ აქ გავაკეთებ პორტალს დავნიშნე. და რატო აღარ გიშვებს? ხო, თუ მოტეხე, როგორ შანსი. აუ, რა დებილობა. და ის მოტეხეს არასწორად გააკეთე, ეგრე არ გამოვა, ბიძია. რას ქვია კაცო, ის ნუ შეფარდია. ხო. აი, დამელოდე. და ქართული არ იცი. დაიცა. დამელოდე. მეგობრებო, მანამდე არხის გამოწერა და გავიწყე, 3 გამომწერი მყავს. ხო, მაგარი სპორტალებს აშენებ, 200 სპორტალი რო აშენე. ანუ ხა არა მგონია რომ შენ შუს ესე კომპიუტერი და ლეპტოპი და ტელეფონი. აი, არ მინდა ეს. ასე დავდებ. და ხო აშენე წინ. წინ ეგ აღარ იხსნება. ასე მოტეხე ეგენი. ო, გასაგებია. კი, კაცო, ეს ქალაქი. სადა? რა მაგარია, ეგ მაგარია. სადაც მინდა იჩადებ iOS. არა. ყველა სწორად როგორ ბიძია? სწორად დავალაგე ეს ამბავი. არ ჩახტე. ყველაფერი აიღე? ეს სტივის თავი იყო. რა სტივის თავი ძმა? სტივის თავი იყო. აი აგერ აი. სტივის თავი. ესა ვარ მე. ხო. ეგრევე იცმეო? Просто იცის ზე ან რა ქვია მას? ანზერი თუ რაღაცა. ემბექი. აი ხო არ იცი ემბექი როგორ. საინტერესოა გარემოში არის ქართულში ამ სოვეტურში. PKX-აც წავიღებ, ყველაფერს წავიღებ. დაიმონდი ჩაიცი რა. დაიმონდი რატო ნეზერაიტი უფრო მაგარი. ნეზერაიტი ვიცი. 1 2 3 ბიჭო მე უკვე მესამეზე ამარცხებ გაყო. ორჯერ დაამარცხე მეგობრებო, არ გადაუღია ვიდეო. არა, ერთხელ არ გადამიღა, ხო? ხო, თქვი PKX. სად გაგაჩინა? კი, იცი სად გაჩინება ხოლმე. დრაკონის სიცოცხლე. ენდერ დრაკონი. ენდერ დრაკონი რატო ქვია? შეძები როგორ სახელი დაარქვეს? აჩა, სად ამოვედი? ენდერმენები არ არიან. არ ვიცი. ეტყობა გაიფიცნე. და ეს გაჭიდულია. აუ, ბოლოს წამოღება დამავეწყდა. ამით უნდა გეტეხა. ჰა? ბოლოს წამოღება დამავეწყდა. აუ, იღო. ეგრე არა იღო. არა, უფრო მარტივი იქნება ეგრე. მას შევიდე. მოგამოუსმარტო და მორჩა, ის არის არ მინდა. რა? რატო? რატო არ მინდა? ისე ისვი? უბრალოდ ის არ სასწის თავისას. ბიჭო, დრაკონს რო დააკლებ, ამეები იქნება სიცოცხლეებს. თუ. არა, ცოტა დაბლა ჩადი. აუ, გაგიქცა. გააკეთე. არა, ვერ გააკეთე. ცოტა დაბლა უნდა ჩახვიდე. ფურს ადისო. ეს დრაკონს საჯიდოში გააკეთე. ერთი ბაუღა დაგჭა. ეგ არ გაგიკეთია. უშენ. უი! ბიჭო, მე წეღან არ ლუდუსო ვქი რა და დლს ფეხბურთია. ხო. მანამდე არხის გამოწერა არ დაგაუწყდეთ. და ვიდეოს დაიწყებთ და გამოიწერეთ რა. თუ ვიდეოებს აღარ გავიგებთ. ხო, დევი ციკლაური. რა დევი ციკლაური? რა დევი ციკლაური და რა? აა. უცოფოს კიდე გამოვიდა. უფასო ნუჩები ხარ ვიცი და ბედროკის მოყრეთვა შეგვიძლია. გინდა გავაფუჭო? რა? რა ცხოვრება? მომე რა. რა? რამდენი ოკუპება? ნაჯახია და იმინდა. ნაჯახი არ არის. მარა, მალე. იცი ბუბას ნამდვილი ხმალი აქვს. ნამდვილია. ეგ ბუბაკის რუსოლოზე მენა გაჩქირავს. რა არისო კაცო? მოდემდენი იყო ესეო და მე ხარ ხო ძალიან დავამატოთ ხო? აი ოთხჯერ გამოხვედი მგონი. არა. არა, თხარ. იმდენჯერ გამო. მეგობრებო, მგონი 10ჯერ მაგერთ, და გამოიწერთ არხი. ხო. გამოიწერთ არხი. თუ ვიდეოს აღარ დავდეთ. აუ. დრაკონ, სად დაფრინავ? რა ვიცი, მგონი მხარეს დავდავიდე. ნაჯახი. არა, ვერ გავ. ილოცავ ენდერ დრაკონ. ო, რას ილოცავ? იგი არა. იგი სასუნთქო. აწიო. რაღაც მალე ხო არ ჩამოვა. რანაირი ფრთებია. სულ არ გავდა ნიკას. ენდერი უნდა იყოს. ეს უკან ამავები. ენდერმენები რატო არ არიან? რა ვიცი, წინა რო დავხურე დღეს, აი მან იყვნენ. არ ვიცი, ხო. ხო, რა. გავუშვი ცაში. ვერ ვიყო, ხო ისე. და შემდეგ ვიდეოში ვატო დახურავს. რა პრობლემაა? ვატოს ერთ აპლიკაციას გამოვაწერენ და თავის ხელები ჩემი რა არის? არ ხო ვიცი. არა, იმებს დაგილაგებ სწორად, კაი? ყველაფერი გაწესიკე. რა უნდა ჩადო თვალები? ხო, რომ მაგებს მე დაგილაგებ სწორად. იმიტომ რომ იქ არასწორად ვალაგებდით. აბა რა 11 წუთი. მოკლედ აქ დავამთავრებ ამ ვიდეოს, არ დაგაუწყიათ ხარისხის დამოწერა და ვიდეოს დალაიქეთ. მოვდე უნდა დავიბო შემდეგ შაბათს. ალბათ კვერცხი ჩააგდე, ჯერ არ გათიშვა. მე მაქვს კვერცხი ჩააგდე. და გადაყევი და მერე გათიშე ვიდეო. რამდენ დრაკონმა რამდენი რაღაცა გხდო? რა მეგონა მარტო XP და ის დამიგდა. ძალიან დიდი და ძალიან გასაგებია. ეს უნდა გაგაგიჟო. რა. ენდერ დრაკონის კვერცხი მაქვს უფასო. მართლა იცი? აუ ეს რა რეკლამაა ბიჭო. დუ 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 დუ. აი, თუნდაც სიტყვაზე მიტას განათლება, რისი ტრაგის მექნება იმას კაი. მივაწვდი ბოლომდე. კაი. ჰარვარდში ხო ვერ აუ რა დებილი ვარ. მაგრამ სადღაც კაი, ჩახში შილდის დაჯერა დამავიწყდა მეორე ხელში. მაგის გამო არ გაუბოროტდები, რომ აი მე კაი. შვილიშვილი რატო უნდა სწავლობდეს? მოკლედ აქ დავამთავრებ ამ ვიდეოს, არ დაგავ. ჩახტი კვერცხი გადააგდე და მაშინ დამთავრე, ვერ გათიშო. ეცა? ბედროკები მოტო ხო? ხო, ხო, გადასახადის თემაზე ვიწარ. რა გააკეთე? კვერცხი ჩემია. აბა ნახვამდის. ენდერ დრაკონი. ხო და ესეც ბიჭო უკვე სამჯერ დაამარცხა. ჭამ ხელით. ხო. მართი უნდა ჭამ. აჰა. კაი, გათიშე. გათიშე ვიძია. ხო და ეს ვიდეო ესე გამოვიდა რა. კაი, აქ დავამთავრებ რა ვიდეოს, არ დაგავიწყდეთ ხარისხის დამოწერა და ვიდეოს დალაიქეთ. ეგ რა დავიწყე. სადაც ვიყავ. აი და ხო და გემშვიდობებით აქ. ბა-ბაი და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში.